ახალი წლის დადგომამდე ცოტა ხნით ადრე 31 დეკემბრის საღამოს ადგილობრივი თვითმართველობის ორგანოთა ხელმძღვანელები ჩვენს ქალაქში მოქმედ ორგანიზაცია დაწესებულებათა ღამის მორიგე ჯგუფებს ეწვივნენ. უკვე ტრადიციად იქცა, რომ ყოველი ახალი წლის დამდეგს იმ სამსახურების თანამშრომლებმა, რომლებიც პროფესიული მოვალეობის სადარაჯოზე დგანან და საახალწლო სუფრას ოჯახურ გარემოში ვერ უსხდებიან, სპეციალური სიმბოლური საჩუქრები მიიღონ. ტკბილეულითა და ნობათით შეკრული საახალწლო წვენი პირადად გადაეცათ ჩემი ოჯახის კლინიკის, პოლიციის, ხანძარ საწინააღმდეგო სამთომაშველის და შახტის სამორიგეო ჯგუფებს. რა თქმა უნდა, საახალწლო მილოცვებს შუშკუნა ღვინის გარეშეც არ ჩაუვლია. ჩვეულებრივად, როგორც ყოველთვის, ხვდებით ახალ წელს სამსახურში, ვართ მორიგეები და ვართ ზათ იმისთვის, რომ თოსალმე იქნა რამე შემთხვევა, იმას გავკეთოთ სათანადო რეაგირება. ბანდობელი ვართ, ხელმძღვანელობა მოვიდა და დავაფასა და მოუკურაქცია ყურადღება. ამ საახალწლოდ 31 პირველი ორ რიცხვში საგანგებო რეჟიმში მუშაობთ. სულ ყველანი თანამშრომლები ადგილზე ვართ, რათა არ მოხდეს რაიმე. მე მადლობელი ვარ ქალაქის ხელმძღვანელობის, ხა რადგან მოვიდნენ და დააფასეს ჩვენი ამაგი და სრულიად მთავრობის, რომ უგაქციან ყურადღება და ხედავენ, რომ მუშაობთ ნამდვილად რა. მე მინდა ყველას მოულოცო ვისარგებლო შემთხვევით და ყველას მოულოცე ეს 2015 წელი, სრულიად საქართველოს მოსახლეობას ეს 2015 წელი ყოფილიყო სტოვლათის, ყვავის, ბარაქის.